ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან სწორედ წინანდლის პრემიის მესვეურნი, გამარჯვებულნი. ახალგაზრდა შემოქმედებისთვის პრემიის დაწესების იდეა 98 წელს წინანდალში ახალგაზრდა შემოქმედთა შეხვედრა სემინარზე დაიბადა, 99 წელს თეატრალურ სარდაფში გაიმართა პირველი დაჯილდოება. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ბაბატონი ნინო ჟვანია, წინანდლის პრემიის ორგანიზატორი და გამარჯვებულები, რეჟისორი მარიამ ხაჭვანი და სალომე ბენიძე მწერალი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით. ურმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ეს იყო ბატონი ზურას ძალიან დიდი სურვილი, ნუ მისი ინიციატივა და სურვილი იმისა, რომ ამ ახალგაზრდებს დადგომოდა გვერდში, რაღაცნაირად გზა გაეკაფა და მიეცა სტიმული, ასე ვთქვათ. ძალიან ამ წლების მანძილზე ძალიან ბევრი საინტერესო ახალგაზრდა და შემოქმედი აღმოაჩინა ამ პრემიამ. ჩვენ ამის მოწმეები ვართ. გვიხარია, რომ 22 წლის წინანდლის პრემიის ახლა შეუძლიათ, ხო, ჩვენ კიდევ, ასე ვთქვათ, მოვუწოდოთ ახალგაზრდა შემოქმედებს, რომ კიდევ არის დრო იმისათვის, რომ მიიღონ ამ პროცესში მონაწილეობა. თეატრალური ხელოვნება, კინოხელოვნება, მხატვრული ლიტერატურა, პროზა, მხატვრული ლიტერატურა, პოეზია, მუსიკალური ხელოვნება, სახვითი ხელოვნება, ჰუმანიტარული მეცნიერებები, ზუსტი და საბუნების მეტყველო მეცნიერება. 18-დან 30 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ განაცხადი შეიტანონ და მიიღონ ამ კონკურსი. შეიძლება ასე რომ დაუძახოთ მონაწილეობა, კონკურსი ქვია ალბათ, ხო? ძალიან დიდი მადლობა. ამ ეტაპისთვის როგორია გამოხმაურება? ეწლევანდელი წლის რაღაცა შედეგები თუ გვაქვს უკვე, რამდენად დიდია, ასე ვთქვათ, ნაკადი მსურველებისა, რომ მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა? ჯერ უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიეთ. ყურადღებისთვის ძალიან დიდი მადლობა. არ შემილი არ ვთქვა, იმიტომ რომ გუშინ დავესწარე პრემიერას გიორგი შარვაშიძე და მისი მეუღლე ნატალია გაბისონი იყვნენ მთავარ როლში. ეს სპექტაკლი მოამზადა რეჟისორი გაგა გაგნიძე, რომელიც წინანდლის პრემიის ლაურეატია. ამიტომ არაჩვეულებრივი ჩემთვის იყო მართლა სიურპრიზი ნახე არაჩვეულებრივი კომედია, ისეთი სასაცილო და ისე ოსტატურად გაკეთებული. აი, წარმოუდგენელია, რომ ჩვენ ეს ბედნიერება წინ ახლა ჯერ. კიდევ დიდი მადლობა მინდა გიორგის უთხრა. კი, ამით ძალიან დიდი მადლობა, უმასი მადლობა. და რა შეეხება პრემიას, 5 ნოემბრამდე გვაქვს განცხადებების მიღება. მოგეხსენებათ, რომ ეს პრემია გაიცემა 8 ნომინაციაში, მთლიანად მოიცავს ხელოვნებას და მეცნიერებას. ეს არის კინო, თეატრი, პროზა, პოეზია, მუსიკა, სახვითი ხელოვნება და მეცნიერება, როგორც საბუნების მეტყველო, ასევე ჰუმანიტარული. და გვაქვს უკვე განაცხადები. არა, ჯერჯერ და არა, ქართველების ისა, რომ ბოლოს უჩიოდა, კი, აუცილებლად უნდა მოაწყონ იქ საუბარი. კი, ასე ყოველთვის. სალომე მარიამ, თქვენ შემთხვევაში ეგრე იყო ბოლოს უჩი, თო? ცოტა უფრო მომზადებულები იყავით. მე მახსოვს, რომ მოგესალმებით ხელოვნებში და დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე მახსოვს, რომ რემონტი მქონდა სახლში და კარის სახელურების შესარჩევად ვიყავი წასული, როცა ჩემმა მეგობარმა ტორესა მოსმა დამივეკა და მითხრა, რომ აუცილებლად შეიტანე, ხო, იცი, არ გამოგეპაროს, გამოცხად და წინანდლის პრემია და აუცილებლად შეიტანე. და მეთქი კარგი, მაგრამ მეც არ გამოვირჩევი ხოლმე ადრე შეტანის ესეთ დროს და მე მგონი მეც სადღაც ბოლოსკენ შევიტანე. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, მართლა მადლობელი ვარ გულწრფელად ამ პრემიის, მიუხედავად იმისა, რომ ეს ჩემი პირველი პრემია არ იყო, მაგრამ ამ წიგნისთვის, რომელმაც მიიღო, ეს იყო ერთადერთი პრემია. და ამის გამო სულ ამბობ, რომ წინანდლის პრემია არის ჩემი საყვარელი პრემია მათ შორის, რაც კი მიმიღია. და რა ვიცი, მართლა მინდა, რომ ახალგაზრდებმა დაიჯერონ
ის რომ აუცილებლად დაინახავენ მათ და დაფასდება ის, რასაც აკეთებენ და წინანდლის პრემია და მისი გამარჯვებულები ნამდვილად არის ამის მაგალითი. პროფესიული განვითარების თვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს პრემია, ამაზე ვისაუბროთ თქვენ შემთხვევაში რა გამოსtildeება. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დი ახლა ძალიან მნიშვნელოვანი არის, მე თვითონ შესაძაც ხარ ახალგაზრდა დამწყები, ძალიან გჭირდება ყველანაირი მხარდაჭერა, მათ შორის ფინანსური. Да, чемთვის ძალიან კარგად მახსოვს, როგორ ბედნიერი ვიყავი, როდესაც წინანდლის პრემია მივიღე, მიუხედავად იმისა, რომ ჩემო პრემეტრაჟიან ფილმ დინოლას ძალიან ბევრი პრიზი ჰქონდა უკვე მიღებული, მაგრამ ძალიან კარგია, როდესაც საქართველოში გაფასებენ და კარგია, როდესაც საქართველოში გააქვს ამის შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად მიიღო პრიზი, ნახონ შენი ფილმი უფრო დიდმა და ფართო აუდიტორიამ. გაიგონ შენ შესახებ და ასე შემდეგ და რისაც ძალიან დიდი მადლობა სუხტი ქალბატონინოს, რომელიც ბრძოლობს ყოველთვის ეს პრემია იყოს ყოველწლიური და ძალიან მადლობა ანუ ყველას. კი, ქალბატონინოს ხალხს შორის. რაც მნიშვნელოვანია, ჩვენთვის ამ მნიშვნელოვანია პრინციპული საკითხია, რომ კომისიები იყოს პროფესიული ნიშნით შერჩეული. წელს ბოლო ორი წელია ისიახლე გვაქვს, რომ თვითონ ლაურეატები და მე ძალიან მომწონს ეს. არა, მე მგონი ბოლო ორი წელი ცოტა ადრეც იყო ხოლმე, როდესაც წინა წლის ლაურეატებს აძლევდით შესაძლებლობას, რომ ჟიურიში ყოფილიყო. ჟიურიში ყო მისიაში. თვითონ განსაზღვრონ, თვითონ ამოარჩიონ ღირებულებების სისტემა თვითონ ჩამოაყალიბა. ისევე როგორც საერთოდ ყველაფერი, რასაც წინანდლის პრემია კიდევს ხელს, უშუალოდ ახალგაზრდების მიერ კეთდება ეს არის. ნებისმიერი სარეკლამო პროდუქცია თუ თვითონ დაჯილდოების ღონისძიება ყველაფერს აკეთებენ თვითონ. Ну, მართალია ხანდახან ქაოსი არის ხოლმე, მაგრამ აუცილებლად საქართველოს ქაოსი რო იყოს, ისე არაფერი არ გამოვა. ამაზე შევთანხმდეთ. ქაბატონინო, რასაც ვარ დაკვირვებული, მე აი ამ წლების მანძილზე მე ძალიან დიდი ხომაგი ვარ თქვენი და ალბათ ამას გძნობთ და იცით. ძალიან აქტუალური. აი ვერ მე ამ ეს ახლა ვერ საზღრავ ამას. აქტუალური ხდება წინანდლის პრემიის ლაურეატი, თუ წინანდლის პრემიის ლაურეატი აუცილებლად ხდება აქტუალური, იმიტომ რომ აი პრაქტიკულად ყველა ის შემოქმედი ახალგაზრდა, რომელიც დღეს არის წარმოჩინებული და ასე ვთქვათ, ვკითხულობთ, ვუყურებთ და ვუსმენთ, როგორც წესი არის წინანდლის პრემიის ლაურეატი. აი რითი ხსნით ამას და რამდენად არის ვთქვათ, აი ეს ამდენი ახალგაზრდა, რომელიც წლების მანძილზე წინანდლის პრემიით დაჯილდოვდა, დღეს აქტუალური და მნიშვნელოვანი საქართველოს აი განვითარებისთვის, კულტურული განვითარების. მეცნიერებას მე ვერ ვეხები, მე რიდება ამაზე ლაპარაკი. ეს იყო და ზურასთვისაც ეს იყო ამოსავალი, რომ რეალურად ენახა რა ხდება ამ სივრცეში და თვალთახედვის და მართლა იმასა რუკასავით არის გადახედავ და რაღაცა ამ ბრილიანტებს ხედავ საოცარი გრძნობა. კი, ძალიან სასიამოვნოა. Ну, წინანდლის პრემია გადაეცემა იმ წელს გაკეთებული ნაშრომისათვის ადამიანს, ამიტომ ახშირად არის, რომ შეიძლება ვერ გამარჯოს პირველ წელს და მე კიდევ შემოაქვთ და უკვე რაღაც სხვა ნამუშევრებით. პრინციპში სტიმულატად შეიძლება ჩაითვალოს, როდესაც შენ გაქვს შესაძლებლობა, რომ ყოველ წელს თავიდან მიიღო მონაწილეობა. აი, როცა სისტემატიურია ეს და შენ იცი, რომ აი რაღაცისთვის ემზადები და აი შენი პროდუქტი შეგვიძლია რომ წარადგინო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, კი, მეც ესე ვფიქრობ. კი, ეს ძალიან დიდი სტიმული. და ალბათ ისიც, რომ აი მართლა კომისიებზე ძალიან ბევრს მუშაობთ, რომ დახვეწილი იყოს არჩევანი და ალბათ ამ ხალხის ხო წინაწლებში თუ არ ვწდები, აი ზუსტი საბუნების მეტყველება მეცნიერებებზე ცოტა განაცხადი შემოდიოდა და როგორც ვიცი წელს ზოგადად როცა ზურამ დააფუძნა და ეს იყო 98 წელი, აი როგორც კი ოდნავ წესრიგი დამყარდა ქვეყანაში, მაშინვე აი იქითკენ წავიდა მისი აზროვნება, რომ ეს არის მთავარი. ეს არის მთავარი. რაც უნდა განვითარდეს, კი ბატონო. სხვა შორის აი პრემიაზეც მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ რაღაც წყვეტაც ჰქონდა ამ პრემიის არსებობა ზოგადად არსა 98-ში, მაგრამ მე წყვეტა იყო. რატომ მინდა ამას ხაზი გავუსვა? დრამატული ხასიათი აქვს. ხო, არა, რატომ მინდა ხაზი გავუსვა? რა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პრემიას და ზოგადად ამის არსებობას და ეს უნდა გაგრძელდეს წლები, იმიტომ რომ 98 წელს დაწყებული რაღაც არ არის, ის 2 წლის და 1 წლის დაწყებული და ძალიან დიდი ისტორია აქვს და თავიდან ბოლომდე მოიცავს მაგას, რომ დიდი ისტორიის მქონე ამ ხელა ნუ ფესტ და ჯილდოვება უნდა არსებობდეს და იყოს. არა, ეს არის პრობლემა. მოვი ამ სივრცისთვის, ამ ახალგაზრდობისთვის ეს პრობლემაა. ის რა არის, მე ზურა როცა ამას აკეთებდა,
აი ეს თეატრალ სარდაფში იყო დაჯილდოება მაგალითად და პრეზიდენტიც ესწრებოდა კულტურის მინისტრის განათლებს და ახერხებდა ამას, რომ ყველა მოეყვანა. Ну, ჩვენთვის ცოტა ძნელი აღმოჩნდა ამის გაკეთება, იმიტომ რომ დაფინანსება, ну, ხან პრეზიდენტი არის და მარ გიორგი მარგველაშვილის მეშვეობით აღდგა ეს პრემია 2013 წელს. Ну, а ведь хан моцонт, хан არ моцонт, რაღაც და ყოველას ჩართულობა სამწუხაროდ ესე არ არის ხოლმე და მე ვისურვებდი, რომ ყველამ, ყველა მხარემ, იმიტომ რომ აქ არ არის არაფერზე ლაპარაკი, აქ არის ჩვენ მომავალზე ლაპარაკი. აუცილებლად, აუცილებლად. იცი ძრამა ინტერესი. აი წელსაც ქონდა რაღაც ეს პრობლემა და უკვე კერძო სექტორი გავა აქტიურად. არ შემიძლია რომ მადლობა არ უთხრა ბაზის ბანკს და გავს, რომელიც პრაქტიკულად გადაარჩინა წლევანდელი წინანდლის პრემია და ასევე მერიას და განათლების სამინისტროს მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩართულობა და ასევე დარწმუნებული ვარო თქვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონების ჩართულობა. ნინო, აი რამდენად არიან ნომინანტები, კონკურსანტები რეგიონებიდან, რამდენად იღებენ მონაწილეობას? ძალიან ჩართულები არიან და ძალიან ხშირად გამარჯვებულებიც არიან. და კიდევ უფრო ძვირფასია ხოლმე ჩვენთვის, როცა აი რეგიონებიდან არიან წარმოადგენილი, როგორც მარიამი მაგალითად. Салмес და მარიამს მინდა ვკითხო თქვენთვის, რას ნიშნავს რაღაც ჟიურიში ყოფნა, აი ამაში ჩართულობა, ამ პროცესში ყოფნა ზოგადად და რამდენად მნიშვნელოვანია და რას გაძლევთ თქვენ და რას აძლევთ თვითონ პრემიას? მე არ ვარ ჟიურიში წელს, მაგრამ ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ის, რომ პერიოდულად მაგალითად ხდება ხოლმე შეხვედრები ესე ვთქვა წინაწლების ლაურეატებთან და რაღაცა ძალიან გულწრფელი საუბარი მიდის, როგორ შეიძლება განვავითაროთ, რა შეიძლება შეიცვალოს, გახდეს უკეთესი და ამისთვის მართლა მადლობელი ვარ, რომ ეს კავშირი პრემიასა და ლაურეატებს შორის არ წყდება ნამდვილად და გრძნობთ, მე მგონი, ჩვენ ყველანი თავს ამ პროცესის ნაწილად. და ზოგადად ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა წინაწლების ლაურეატების ჟიურიში ყოფნა ნაწილობრივ, მაინც იმიტომ, რომ ყოველთვის სხვა პრემიებთან დაკავშირებითაც ხშირად მითქვამს ეს, რომ მართლაც უმნიშვნელოვანესია, რომ სხვა პერსპექტივა შემოვიდეს შეფასებაში, იმიტომ, რომ ხელოვნება, ლიტერატურა, ეს ყველაფერი არის ცოცხალი პროცესი და ხშირად როცა შენ თვითონ წლების განმავლობაში ხარ ამ პროცესში და რაც უფრო მეტი წელი გადის, ალბათ მეც ესე ვიქნები ბევრი წლის შემდეგ, უფრო რთულია რაღაც განსხვავებულ პერსპექტივაში შენი თავის ჩაყენება, რასაც უფრო სხვა თაობა ბუნებრივად აკეთებს. და პირიქითაც ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესე ვთქვათ მათი პერსპექტივების დანახვაც, ვისაც მეტი გამოცდილება აქვს. შესაბამისად, აი ამ ბალანსის დაცვა შეფასების დროს ჩემთვის პირადად, როგორც ავტორისთვის, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება მართლაც პრემიის სიცოცხლის და აქტუალობის შესანარჩუნებლად. და ერთ რაღაცას დავამატებ, მე მინდოდა, ძალიან მინდოდა, აი 23 წელს ვიყავი პირველი სპექტაკლი რო ვითამაშე თეატრში თუმანიშვილში და იქიდან მინდოდა, რომ წინდას ყოველთვის ფიქრობდი, რომ მზადა რო არ ახლა ჯერ ვერასდროს ვერ შემო ვიტანს და დამაგვიანდა გავხდე 22 წელს. ძალიან გულინწყდება ამას და ყოველას ვურჩევ. ვეღარ. ვეღარ ნიზა 22 წელს. ერთის მინდა და ცოტა რომ მოუმატოთ გიორგის ასაკი არ შეიძლება. ყოველას ვურჩევ რა შეიძლება. ან პასპორტს გადაგიგე. ისე ითამაშა გუშინ რომ რა ვიცი. სიამოვნებით გაიყვანე. ნამდვილად იმსახურებს წინანდლის ჩემი აზრით და დიდი მადლობა. ერთის მინდა ვთქვა, რომ ლაურეატების გარდა ნომინანტები ყავს, რომლებსაც ასევე მაჯილდოვებთ, ხანდახან ისეთი ნომინანტები ყავს, რომ განსაკუთრებით გული გწყდება, რომ ვერ ხდებიან გამარჯვებულები და ამიტომ სპეციალური პრიზები აქვს. აი ბადაგონს აქვს მაგალითად ესპეს ყოველწლიურად სპეციალური პრიზი განსაკუთრებული მონაწილეებისთვის და ეს ძალიან საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ყოველგვარი რაღაც ზედმეტი გადაჭარბების გარეშე ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ ამდენი წელია. ძალიან დიდი სტიმულია ეს ახალგაზრდებისთვის. ძალიან მე ჩვენთვისაც, მსმენელისთვის, მაყურებელისთვის ხშირ შემთხვევაში ეს რაღაც აღმოჩენებია. სიამაყის შეგრძნება იმის, რომ ესეთი ახალგაზრდები შეიძლება მართლაც რეგიონში სადღაც რაღაც საოცარი ხალხი ცხოვრობდეს, რომელთაც თქვენ
გვახებთ და ასე ვთქვათ, გვაძლევთ შესაძლებლობას, რომ ეს ვიცოდეთ და ამითი გავიხაროთ და მათი იმედი გქონდეს მომავალში. ამისათვის კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენს წინანდლის პრემიას. ეს ყოველთვის ბატონ ზურასთან იქნება ჩვენთვის ასოცირებული და ძალიან დიდ კეთილ საქმესთან. ახლა მოდით სანამ დაგემშვიდობებით, სად იქნება დაჯილდოების ცერემონია? არ ვიცით, იმიტომ რომ ყოველთვის კონცეფცია იცვლება ხოლმე და ძალიან დიდად ჩვენ ფინანსურ შესაძლებლობებზე არ დამოკიდებული. ფიქრობთ, რომ შეიძლება უნივერსიტეტში გაკეთდეს და აქცენტი გაკეთდეს შინაარსზე. ჩვენ გვინდა, რომ ლაურეატებმა ილაპარაკონ თავიანთ თავზე, თავიანთ საქმეზე. უცოტა უფრო საქმიანი იყოს ლევანდელი დაჯილდოება და შინაარსობრივი, ასე ვთქვათ. აი, არა, უბრალოდ დღესასწაული, რომელიც იქნება შინაარსით გაჭირვა. ძალიან საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა, უდიდეს წარმატებებს გისურვებთ. ნინო, მადლობა ყველაფრისთვის, რასაც აკეთებთ. მისი მადლობა და უსურებ ამ პრემიას 1000 წელს არსებობას და კიდევ უფრო იქით, იმიტომ რომ ნამდვილად ეფუთნის ეს ღირსეულ ნომინანტებს, როგორც ყოველთვის. ჩვენ კი ჩვენს ტელემაყურებელს ხვალამდე ვემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან საინტერესო ეთერი გამოდებოდა. ხვალ გნახავთ.